სტილავში და ფისა მოგესალმებით ყველა ზვირფასო მაყურებლებო და როგორც შეგვიდით ჩვენ დავბრუნდით ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად და თუ რა თემა შევეხებით ამას ყოველ შენ იცი რა არის ლაპაროსკოპიული ქირურგია? Ar არის საჭირო ჩემი აზრები ვაფქვიო ეს ნიშნავს ჭრილობის სისხლის გარეშე ოპერაციას და ძალიან მალე სწრაფ პერიოდში გავლილ რეაბილიტაციას იმედია რომ სწორად ვამბობ და რაც თავარია პირველი ქართული სახელმძღვანელო გამოვიდა სახელწოდებით ლაპაროსკოპიული ქირურგია რომლის ერთ-ერთი ავტორი მედიცინის დოქტორი და პროფესორი დავით აბულაძეა დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი დიდი მადლობა პირველ რიგში დიდი მადლობა დილამშვიდობის დილამშვიდობისა დიდი მადლობა მოწვევისათვის დიდი მადლობა თქვენ ტელევიზიას რომ პოპულარიზაციას უწევს ამ მეთოდს. ბატონო დავით, პირველ რიგში თქვენ ერთ-ერთი ხართ იმ ადამიანთა შორის, ვინც ზოგადად დანერგა ლაპაროსკოპიური ქირურგია. Რა სირთულეები გაიარა, თქვათ და დღეს რამდენად პოპულარულია? Ну, ლაპაროსკოპიული ქირურგია ეს როგორც ეგრეთ წოდებული 21 საუკუნის ქირურგიად. Დანერგვის პროცესში, რა თქმა უნდა, სოფლიოში 97 წლიდან დაიწყო გასული საუკუნის, უკვე გასული საუკუნის, სულ რაღაც 20 წლის წინ. Როდესაც ფრანგმა ქირურგმა ფილიპ მიურემ შეასრულა პირველი ლაპაროსკოპიული ქოლესისტექტომია. Მის მიერ საკმაოდ სწრაფად გავრცელდა სოფლიოში. Საქართველოში პირველად შესრულდა ქოლესისტექტომია პროფესორ თემურ ტაბუსაძის მიერ 93 წელს. Manamde ginekologebi 91-12 წლიდან უკვე აკეთებდნენ ჯორდანიას ინსტიტუტში ლაპაროსკოპიულ ოპერაციებს, ჯერ კიდე ცხონებული ედუარდ ვეინბერგის მეთაურობით. Და მაგრამ ეს საკმაოდ სკეპტიკურად იყვნენ განწყობილი ამ მეთოდის მიმართ ტრადიციული ქირურგები, მათ შორის ჩემი აც განსხვავებული ცხონებული პედაგოგი ბატონი პროფესორი აკადემიკოსი ზურაბ ცხაკაია რომელიც იძახდა რომ ლაპაროსკოპიული ქირურგია ეს არის წარმოუდგენელი და დაუშვებელი და ასე შემდეგ მაგრამ 96 წელს როდესაც ჩამოვიდა პროფესორი ჯანლუიჯი მელოტი პლატონ ესარტია ნავთობ კორპორაციის დახმარებით და მოაწყეს პირველი საერთაშორისო სიმპოზიუმი აი მაშინ უკვე ფაზაში ძალიან საინტერესო იყო მამა ჩემო და ამერიკა მოსკოვიდან იქ საელჩოში მდივანი იყო რომ გავიცანი იტალიელი ქიმიო რომელიც ასკარ ოპერაციებს აკეთებენო და რომ მივედით ნახეთ იქ მოხდა ეგეთი სიტუაცია რომ ბატონი პროფესორი ზურაბ ცხაკაია მერაბ კილაძე ლადო ჭიპაშვილი და მე დავახლოვდით ამ უცხოელ ქირურგებს და Patron Mazurabmas დაინახა რეალურად უკვე ფაქტის წინაშე დადგა რომ ნახა რომ პაციენტს რომელსაც წინა დღეს ოპერაცია გაუკეთეს მეორე დღეს თავის ფეხი წავიდა სახლში და რა თქმა უნდა ის მითები რაც იყო მანამდე რომ ეს არის ჩუჩუტანის ქირურგია ვერაფერს ვერ ხედავ და რაღაცა მაშინვე გაქრა ანუ პრობლემა იყო და დღესაც არის ალბათ ზოგიერთი ექიმის და მაშინ 96 წელი გახსოვთ თქვენ რა პერიოდი იყო იყო პრაქტიკულად ინფორმაციული ვაკუუმი და მაგის გამო იყო ეს პრობლემები ძირთადად მოხდა ჩვენ წავედით სტაჟირება გავიარეთ შეერ შტატებში ნატო კორპორაციის ძალიან ისეთ დახმარებით მე გავიარეთ იტალიაში სამ-სამი თვიანი სტაჟირება და ასევე ჩვენს კლინიკაში შედგა ესეთ პროექტი ჯანდაცვის სამინისტროს ნატო კორპორაციასა იტალიის მთავრობას და ქართულ მთავრობას შორის რომელიცაც ამ თორაკო აბდომინ კლინიკაში აკადემიკოს ცხაკაის სახელობის ეხლა თორაკო და რა ტიპის ოპერაციები ტარდება დაინერგა ეს მეთოდი და დაიწყეთ უკვე ჩვენ საკმაოდ ნუ კახა პირველ რიგში გარკვე რომ გლანდებზე არ ტარდება სამწუხაროდ გლანდებზე ლაპაროსკოპია არა ენდოსკოპიური ინსტრუმენტები ჩარევა ხდება კი ლაპაროსკოპია ეს უშუალოდ ნიშნავს მუცელში ხედვას ან ლაპარო მუცელისკოპია ხედვა ხდება პატარა განაკვეთებით 9 სანტიმეტრიანი განაკვეთებით სპეციალური ინსტრუმენტების შეყვანა მუცელში გაბერვა მუცლის ღრუსი და დათვალიერება და შესაბამისად იმ ოპერაციის გაკეთება რა ოპერაციაც არის საჭირო. მეორე დღეს პაციენტი უმეტესი ოპერაციების დროს, მეორე დღეს უკვე მიდის სახლში, ტკივილის გარეშე და რაღაც ერთკვირაში შეუძლია დაუბრუნდეს უკვე თავის სოციალურ გარემოს და სამსახურში. აი, განსაკუთრებით ხშირად მე რამდენადაც ვიცი, მოგმართავენ ადამიანები, მიმართავენ უფრო სწორედ ამ მეთოდს, რომლებსაც ჭარბი წონა აწუხებთ და ვთქვათ, ესეთი მეთოდებით ცდილობენ, რომ ებრძოლონ. რამდენად ბევრია ესეთი ადამიანი და რამდენად ეფექტურია. ჭარბწონიანობას რაც შეეხება, ეხლა ჩვენ გვაქვს ჯორდანიას ინსტიტუტში, სადაც მე მუშაობ, მე ამას რეკლამა დარჩებით, ბარიატრიული ქირურგიის ცენტრი. სადაც ვებრძვით სწორედ აი ამ ჭარბწონიანობის პრობლემას ქირურგიული მეთოდით და
საერთოდ ეს ოპერაციები ძალიან დიდი ხნის ისტორია, 60-იან წლებიდან კეთდებოდა, მათ შორის საქართველოს, მაგრამ იმიტომ რომ გაჭრით კეთდებოდა და ბევრი პაციენტი სამწუხაროდ ვერ იტანდა ამ დიდ ოპერაციებს, იმიტომ ჭარბწონიანები ძალიან რთული პაციენტები არიან, სხვადასხვა ამ წონისგან გამოწვეული დაავადებების გამო. ეს ოპერაციები არ იყო პოპულარული, მაგრამ ლაპარასკოპია ეს ოპერაციები აღორძინა. Da, practiculat, nigive, ჭარბწონიანობის gamo, გაკეთებული ოპერაციიდან მეოთხე დღეს, მესამე დღეს პაციენტები ეწერებიან და, ნუ, ორ თვეში, სამ თვეში უკვე აქ განახევრებული წონი დადიან და, ნუ, ბედნიერები არიან. Და ორ დაბადების დღეს აღნიშნავენ, ერთი როცა პასპორტშია და მეორე როცა ოპერაცია გაიქცა. Და რამდენად არის შანსი, რომ კიდევ მოიმატონ წონაში? Ალბათ უნდა დაიცვან. ისიც რა არის, უბრალოდ, აი, რეკომენდაციების დაცვა მე, რა თქმა უნდა, მათ უწევთ, მაგრამ განსხვავებით ოპერაციამდელი პერიოდისა, როცა ის რეკომენდაციები მათთვის არის საათანჯველი, ოპერაციის მერე პირიქით ეს მათი, ასე ვთქვათ, სიამუნებას ანიჭებს. Და შესაბამისად, უკვე თვითონ აქვს სურვილი, რომ ვთქვათ, აღარ მიირთვან იმდენი, რასაც მიირთმევდნენ და ვეღარც მიირთმევენ, ძალიანაც რომ მოინდომენ. Ну, რაღაც კატასტროფა უნდა გააკეთონ, რომ წონა დაიბრუნონ სულად. Რა თქმა უნდა, დაახლოებით დაკლებული წონის 10-15%-ის მომატება, აი სიტყვას დაიყო 60 კილო, შეიძლება 10 კილო უკან მოიმატოს 5 წლის მერე, მაგრამ ის ვერასოდეს იმ 60 კილოს უკან ვეღარ მოიმატებს. Ანუ შეიძლება ისეთი იდეალური ფორმა არ კონდეს, მაგრამ ჯამრთელობა ექნება იდეალური და წონა ექნება იდეალური, რომ მის ჯამრთელობას ზიანი არ მიაყენოს, არ გამოიწვიოს დიაბეტი, წნევა და ფაქტორად მნიშვნელოვანი ყველაზე მეტად ჯამრთელობა. ჯამრთელობის მე მაგალითად ოპერაციებს ამას ვაკეთებ მხოლოდ იმ ჩვენებით, როცა არის ჯამრთელობისთვის პრობლემა. Და მთელ მსოფლიოშიც ეგრე არის დანერგილი. Ანუ მხოლოდ ესთეტიკური პრობლემის გამო არ კეთდება, არა. ვიზუალისტვის არიან პლასტიკური ქირურგები. ჩვენ ვართ ჯამრთელობისთვის. იქიდან გამომდინარე, თქვენ ამ ოპერაციას აკეთებთ შესაბამისად გეცოდინებათ მიზეზები რა არის თავიდან, ანუ წონის მომატების, წონის მომატების, ანუ რა არის საქართველოს რეალობაში ყველაზე მეტად დიდი პრობლემა? საქართველოს არ არის, მარტო საქართველოს ის არ არის, თემ სოფლიოში არის, ჩემო კარგო, ეს არის 21 საუკუნის პანდემია არის, სოფლიო გასუქტა, მოდი ესე ვთქვა, ჭარბწონიანი გახდა. მიზეზი არის ტექნოლოგიების შემოსვლა, მჯდომარე ცხოვრების წესზე გადასვლა, საკვების სიჭარბე, ნახშირწყლების სიჭარბე და რა თქმა უნდა მოსახლეობის გენეტიკური განწყობილება ჭარბი წონისადმი. Მე მყავს მეგობარი ძალიან ბევრი თქვენს ღეყოლებად, რომლებიც თქვა ძალიან ბევრს ჭამენ, მაგრამ საერთოდ კრამს არ იმატებენ. Ну, იმათ გენეტიკური განწყობილება ეგეთი. Да პირიქით, მაგალითად, ჩემი ძმა ჭამს ბევრად უფრო ცოტას ვიდრე მე და ეს უკდება. ხო. ისიც რა არის და ყველაზე უფრო ის არის, რომ აი სტრესული ესე ცხოვრება, ხო? არ ყვევს თვითონ საკვების მიღების რიტმს. მე ყველას მინდა ურჩიო, თუ შეჭამენ აი ეს მაგალითად აი როგორც ბრიტანეთში, ხო? დილას ჩაი, შვადღეზე ლანჩი, მე დინა, მე საფერ აი ეს. განსაზღვრა საათობრივად თუ დაიცავ და სხვა დროს ის არაფერს არ დააკარებ. ოღონდ უნდა გამოყო თავი, სამსახური გაქვს, დაანებო თავი იმას, მიხვიდე ლანჩზე. ან ეს სამწუხაროდ დროები არის. სამწუხაროდ ისიც რა არის, შესაძლებელი არის, თუ მოინდომებ. დამერწმუნდეთ, არის. შესაძლებელი ყველაფერია, თუ მოინდომებ, დავისდავა და. დაიწყეს რომ დაუბრუნდეთ, ხო? რამგანა პირობა ამ წიგნის გამოცემის აუცილებლობა და სიტყვაზე რა რამდენად მნიშვნელოვანია სტუდენტებისთვის და უბრალოდ ჩვეულებრივ მოგახსენებთ კითხვალისთვის. ამ წიგნზე მოგახსენებთ, ეს წიგნი არის შექმნილი მე და ჩემი და ჩემი კოლეგების მიერ, პროფესორ კილაძის, პროფესორ ჩართულანის და და ჩემს მიერ. აი თქვენი ფოტოებია უკანაყდაზე. კი, უკანაყდაზე არის ჩვენი ფოტოები. განაპირობა აუცილებლობამ იმა, რომ არსებობს ძალიან ბევრი სახელმძღვანელო ლაპაროსკოპიულ ქირურგიაში. ეს არის უცხოენოვანი ძირითადად, რამოდენიმე არის რუსულენოვანი. და ქართულენოვანი აქამდე ქართველების მიერ იყო პროფესორ ტაბუცაძის მიერ გააკეთებული, ოღონდ რუსულენოვანი იყო, ისიც 97-18 წელს გამოიცა. ქართულ ენაზე არისო და დღესდღეობით ჩვენ გვაქვს საკმაოდ ეს მომენტი, როდესაც აი სტუდენტები ყავს ჩვენ თქვათ, ხო, და მათ თანამედროვე მედიცინას იგებენ ინტერნეტიდან, იგებენ თქვათ უცხოური სახელმძღვანელოებიდან და მეორე უკვე ტერმინოლოგია და ესენი ერევათ ერთმანეთში. და ერთ-ერთი მიზეზი ის იყო. მეორე მიზეზი ის იყო, რომ ჩვენი მოღვაწეობის 17 წლის მანძილზე უკვე დაგროვდა საკმაოდ დიდი გამოცდილება და აღსანიშნავია, რომ ეს წიგნი არის მხოლოდ საკუთარ გამოცდილებაზე დაყრდნობილი, მასში ასახული ფოტოები არის ორიგინალური, ანუ ქართველი ქირურგების მიერ ქართულ საოპერაციოებში გაკეთებული და რაც შეეხება ნახატის ავტორის რედაქტორის, კორექტორის და ისინი ყველანი ვართ ქართველები. წინ აქვს გამოხმაურება, რეცენზია
როგორც ქართველი პროფესორებისგან, ასევე იტალიელი პროფესორისგან, ჯანლუიჯი მელოტისაგან. Da, ეძღვნება ჩვენს პედაგოგებს, პროფესორ ზურაბ ცხაკაიას და ფილიპ მიურეს ხსოვნას, რომელმაც პირველად გაიგეთ. Რომელიც თავიდან სკეპტიკურად იყო, ხო, განწყობილი. ხო, არა, ну, ისეთ რა არის ინფორმაციული ვაკუუმი იყო 90-იან წლებში, სამწუხაროდ, საქართველოში თქვენ მაშინ ძალიან პატარები იყავით. Ai să-i totarui hamit zogi. Era minda visargeblo, visargeblo შემთხვევით და პირველში მადლობა მინდა გამოგიხადოთ თქვენ. Კორექტება. მოწვევისათვის თქვენს ხელმძღვანელობას. Ნამდვილად, იმიტომ რომ თუ კი რამე კეთდება საქართველოში კარგი ქართული ენის ჭირდება უცებლად დადებითი პოზიტივის გამოჩენა. Და მინდა ერთ-ერთი ეს ეგზემპლარი ბატონ ბერა ივანიშვილს მიუძღვნა, რომელსაც გადასცემს მე წარწერით. Ძალიან კარგი. Და ჩემი სათხოვარი იქნება გადაესით მას. Აუცილებლად გადავწერთ. აუცილებლად გადავწერთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყავით და ალბათ ინფორმაციული ვაკუუმი, რომელიც ჩვენ მაყურებლებსაც ჰქონდათ და შეიძლება ბევრი არ იცოდნენ, უფრო გააღრმავეს ასე ვთქვათ, თავის ცოდნა და გაიგეს ბევრი ახალი და უფრო მეც გაიგებენ ამ წიგნიდან. იმედია, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნებით მომავალშიც. ჩვენც უნდა დავემშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს. Facebook კონკურსის გამარჯვებულს ჩვენი გადაცემის Facebook-ის გვერდზე შეატყობთ. ბინებენ რომ სწორედ ის გახდა გამარჯვებული. ჩვენ კი ის გადაგჩენიათ, რომ წარმატებული დღე გისურვოთ და დაგემშვიდობოთ ხვალ თქვენ კარგ განწყობაზე უკვე ჩელე, სალომე და მათი დანარჩენი გუნდის წევრები იზრუნებენ. Მოკლედ რაღა უნდა დავამატო, გვიყურეთ ჩვენ კი თქვენს პოზიტიურ განწყობაზე ვიზრუნებთ. დროებით.